Onkopatsiente bi jandatsvis saministrostan ghia formatshi shekhvedras itkhoven isini amtkitseben rom jandatsvis ministris Mikhail Sardzhvaladzis dapirebis miukhedavat kveqanashi onkopatsientebistvis sajiro medikamentebi klav deficitshi aris gamots mkurnaloba ugviandebat onkopatsientebma jandatsvis saministros tserilobitats mimartes tumtsa pasokhi jera ar miughiet onkopatsientebi gegmaven gantskhadebit premier ministrs Irakli Qobakhidzesats mimarton da mati problemebi gaatsnon Michael Sardzhvaladze მობიერი არის მხოლოდ მაშინ პაციენტებთან, როდესაც ის იმყოფება ან ბატონ პრემიერთან ერთად, ან მედიებთან ერთად. დახურულ კარს მიღმა ის არისმენს ონკოპაციენტებს, ასევე როდესაც ჩვენ მას მიმართავთ, შემდეგ განცხადებებით, როდესაც პაციენტები მიმართავენ განცხადებით ან წერილით, არ ხვდება არავის. არის წამლების დეფიციტი, ისევ არა და მან გამოაცხადა, რომ იმ წამლებზე არ იქნებოდა დეფიციტი, რომელიც შესული არის პროგრამაში და სხვა წამლებზე მეორე უკვე კერძო კომპანიებზე გადაიტანა ბრალეულობა. ღია შეხვედრაზე შეხვდეს პაციენტებს ან პირდაპირ ეთერში მოგმართოს ბრიფინგით და გაგვარკვიოს, როდის აღარ იქნება წამლების დეფიციტი, ასევე უამრავი პრობლემა რჩება მოგვარებელი. ეს ეხება კვლევებს, გვერდით მოვლენების მართვას და გენეტიკურ კვლევას და კიდევ უამრავ პრობლემას, რომელიც მან უკვე საფუძვლიანად იცის. და გაგვარკვიოს როდის იგეგმება ეს ცვლილებები და არ გაწელოს ეს 1 და 2 თვე. ყველა ის დაპირება, რაც მივიღეთ 2 თვის წინ დარჩა ისე დაპირებად, ისე იგივე პრობლემების წინაშე გვიწევს ცხოვრება, ისე ვიბრძვით ამ პრობლემების წინააღმდეგ და ამიტომ უკვე გვინდა რომ შევხვდეთ მინისტრს. ღია ფორმატით, სადაც გაშუქდება და სად როგორცა გაცემული პირობები უკვე მოუწევს რომ შეასრულოს. მაგ არ გვაქვს წამლები, ამ წუთას მე ავიღე ორკვირიანი რეკვის მერე, მომთხოვეს რომ ჩამოსულიყავი ადგილზე და დამეხმარებოდნენ. ორი კვირა მაწვალეს და აუარება წამლების რეცეპტები მაქვს მოსული და ვერ ვიღებ ვერცერთ წამალს, იმიტომ რომ აფთიაქებში არ დევს.